ჩვენი მეორე სტუმარი უმრავლესობის წევრი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ნოდარ რებანოვიძე გვერდება. საღამომშვიდობისა ბატონო ნოდარ, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამომშვიდობის. ბატონო ნოდარ, ოპოზიცია ლარის კურსის ვარდნაში პირდაპირ მთავრობას ადანაშაულებს, მიიჩნევს რომ მდგომარეობის გამოსწორება მას არ შეუძლია და ითხოვს რომ ის გადადგეს. უკვე მეორე შეიძლება მოიწვიოთ ეკონომიკური გუნდი და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი პარლამენტში. ამ ეტაპზე ხედავთ თუ არა თქვენ ამის აუცილებლობას? გაქვთ თუ არა კითხვები, რატომ განაგძობს ლარი გაუფასურებას? კარგით, დღეს მეორე თვე ეთერში ბატონ ზურაბთან ერთად პირველ ეთერში პირისპირ ვიყავით და ასე ხელგაშლით ვერ საუბრობდა იქ. უცნაურია, ახლა მე ვფიქრობ, რომ ბატონ ზურაბს არ ეკადრება, რომ ჩვენ გვიხარია დასაბეგრი ბაზარო გაიზარდა იმის გამო, რომ თქვათ ლარის კურსის ყევა მოხდა. Ну, ყველაფერს ალბათ აქვს, რა ქვია, თავის ზღვარი. მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ სავალუტო ფონდის პროგნოზები ახსენა რომ 5-დან 2-ზე. ერთი გადავავლოთ თვალი სავალუტო ფონდის პროგნოზებს, თუნდაც ჩვენ მეზობელ ქვეყნებში. მინუს 1 სომხეთში, 0 და 6 აზერბაიჯანში, მინუს 1 მოლდოვაში და ასევე თქვა იგივე პარამეტრები რაც ჩვენ გვაქვს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. ამიტომ ახლა იმით რომ ჩვენ კიდევ უფრო გავა მუქად წარმოაჩინოთ მდგომარეობა, ამით ჩვენ ამ მდგომარეობას ვერ უშველთ. ოპოზიციის საქმე არ არის მხოლოდ და მხოლოდ მუქფერებში დახატო, მის საქმე არის რომ ხელისუფლებასთან ერთად ეცადოს რეალური სურათის დახატო. სხვათაშორის იმ ღონისძიებებს შორის, რომელიც ნაციონალური მოძრაობა შემოტანილი ჰქონდა კარგახანზე და სხვათაშორის თვითონვე არიდებენ გახილვებს თავს, ერთ-ერთი მუხლი იყო ის, რომ ეროვნულ ბანკს მოუწოდებდნენ, რომ ლარი ამოეღო, ესე იგი დოლარი გაეტანა და ლარი ამოეღო იმიდან მოცულობა, ლარის მოცულობა შეემცირებინა. ამ დროს კი თქვა საწინააღმდეგოს ამტკიცებენ ხოლმე, როდესაც თქვა უკვე ეთერში არის ხოლმე საუბარი. მე ნამდვილად შემიძლია თქვა მდგომარეობა სახარბიელო ნამდვილად არ არის. აი დღეს ახლა ერთადერთი ვალუტა, რომელიცაც ჩვენ სამეზობლო რეგიონში, რომელთანაც ლარმა მიუხედავად თავისი სერიოზული ვარდნის ამ დღეებში გამყარდა და სერიოზულად გამყარდა, ეს არის ლირა. ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ახლა თურქეთში რაიმე ისეთი რამ ხდება, კიდევ მომფრო ის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, საგარეო ფაქტორი. შეიძლება ბევრს მობეზდა კიდე სულ ამაზე ლაპარაკი, რომ საგარეო ფაქტორი ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. სწორედ ის რომ სავალუტო ფონდი რატომ არ ჩამოვიდა, როგორც მან თქვა, მარტის ბოლოს აპრილის დაწყისში. ჩვენ საგადასახადო პირველი პარტლის საგადასახადო ასე თქვა შემოსულობების შესრულებამ სავალუტო ფონდსაც მისცა საშუალება რომ კიდევ მოეცა დრო იმისათვის რომ პარამეტრების გადახედვასთან დაკავშირებით ცოტა კიდევ გადაგვეცია პერიოდი და ასე თქვა შემდგომ ესე იგი დავლოდებოდით ამ პროცესს. ასაკურველია, ბუნებრივია ეს პარამეტრი რაც ახლა არის ლარი დოლართან მიმართებაში, ეს რა თქმა უნდა არ არის სასრულო, ეს ძალიან ბევრ ადამიანს შეეხო, ძალიან ბევრ ადამიანს და სწორედ რომ რამდენიმე ასეული ადამიანისთვის იოლი ნამდვილად არ არის იმვალების მომსახურება, რომელიც მათ აქვს თქვა ესე იგი სხვა ესე იგი ვალუტაში აღებული. თუმცა მან ასევე თქვა რომ ჩვენი მე მინდა თქვა რომ დოლართან მიმართებაში დოლარის გამყარება, რასაკვირველია, ეს გამოწვეულია თვითონ ფედერალური სარეზერვო სისტემის პოლიტიკით, რომელმაც არამხოლოდ ჩვენთან, არამედ ბევრ ვალუტასთან მიმართებაში თქვათ გამოიწვია ეს აქვე პროცესი. ბუნებრივია, გარკვეული ვალუტებმა უკვე ესე იგი დაიწყო დოლართან დაკავშირებით გარკვეული მოძრაობა და ჩვენც ველოდებით ამას იმ ნაბიჯების შესაბამისად, რა ნაბიჯებსაც დგავს ხელისუფლება. თქვი თუ არა რომ საკმარისია ეს ნაბიჯები ბატონო ნოდარ, ხომ არ თქვი ჩვენ კიდევ დამატებით არის გადასადგმელი ნაბიჯები? ასეთ პირობებში ბუნებრივია შედეგებმა ასახვას პოვებს ხოლმე ცოტა გვიან. ისო საინვესტიციო მიმართულებით სერიოზული მოძრაობები წავიდა, სერიოზული მოლოდინებია არა მარტო ენერგეტიკის მიმართულებით, არამედ ძალიან ბევრი მიმართულებით ვთქვათ საინვესტიციო ზრდასთან მიმართებაში. ასევე ძალიან კარგი პერიოდი იწყება, უკვე ტურისტთა შემოდინებები გაიზრდება, ამიტომ ძალიან ბევრი დადებითი მომენტი იქნება, რომელმაც ჩვენ უნდა შეგვეშველოს. ლარის სტაბილიზაციაზე ბატონო ნოდარ, ექსპერტები ასახელებენ ეროვნული ბანკის ფუნქციასაც და ამბობენ, რომ შეიძლება საბოტაჟაც კი ქონდეს ეროვნული ბანკის მხრიდან ადგილი. როგორ ფიქრობთ, გაქვთ არა თქვენ კითხვები? მე არ მინდა ამ თემაზე საუბარი, მე მინდა გელაპარაკოთ პრაქტიკულად, როგორც ახლა ჩვენ ჩვენ არის ერთი რამე, ჩვენ არ წავედით
იმისკენ, რომ ლარის კურსის გამყარების ხარჯზე ეკონომიკური აქტივობები შეგვიმცირებიო. ვფიქრობ, რომ მთავრობა აბსოლუტურად სწორად მოიქცა. ჩვენ ვერც ერთ შემთხვევაში ჩვენი ეკონომიკური აქტივობის შენელების ხარჯზე ვერ გავაკეთებდით თქვა სტაბილიზებას ერთმა, და შეიძლება თქვა შეიძლება პოპულარულს აღმოჩენილი იყო დროის მოკლე მონაკვეთში, პოპულარულ ნაბიჯში. თუმცა ჩვენ ხვალდელ დღეზე ვთვლით, პროგრესზე ვთვლით რა ყველაფერს და ვფიქრობ, ეს პოლიტიკა არის აბსოლუტურად სწორი. ეხლა შედეგის მოტანა. ეხლა ავიღოთ, ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ ცუდი პარამეტრი ექსპორტის და დაკავშირებით, კლება ექსპორტში ფაქტია და ახლა აქ რომ ექსპორტის კლებას გამოიწვია, რა არის ამის საგვი მიზეზი? ანუ ჩვენს უახლოს პარტნიორ რაქვი იმას ფეხნებში თქვა ასეთი მდგომარეობა, იგივე რუსეთი, იგივე უკრაინა და არა მარტო იგივე თურქეთიც უკვე, სადაც თქვა გაღარიბები ძალიან ესეთი თქვა ინტენსიური რაქვი პროცესია და ასევე კიდევ სხვა მეზობლებიც, თვით აზერბაიჯანმაც კი, რომელსაც უზარმაზარი რეზერვი აქვს, სანავთობო რეზერვი ქონდა, ამ მანაც კი კი ვერ შეძლო ინტერვენციებით. სავარაუდოდ ამიტომაც იყო მთავრობის გეგმის ერთ-ერთი ნაწილი ექსპორტის ახალისება. როგორ ფიქრობთ, რამდენად კარგად მიდის ამ მიმართულებით? დიახ, ექსპორტის ახალისება. ესეთი ნაბიჯები ბუნებრივი ასახვას პოულ შემდეგში, ფიქრობ, რომ ნაბიჯები ნორმალურად იდგმება, ასევე ინვესტიციების კიდევ ერთხელ გამიმეორებ და ფიქრობ, რომ მთავრობის ამ ქმედებებს უკვე შედეგები უნდა ქონდეს და სწორედ ისო საგანასახადო შემოსავლების და საგანასახადო სერიოზულმაც და ჩვენ ხომ ესე იგი შევასრულეთ არამარტო შემოსულებები, არამედ შევასრულეთ ყველა პარამეტრი, გადასახადებიც, ის არაფინანსური აქტივებიც და ყველა მიმართულებით, ესე იგი გვაქვს შესაძლებლობა და ჩვენ გვაიმედეს ბუნებრივია იმისთვის, რომ მთავრობის პოლიტიკა სწორი მიმართულებით მიდის. აქედან გამომდინარე, რამდენად ხედავთ თქვენ აუცილებლობას, რომ ეკონომიკური გუნდი და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კიდევ ერთხელ მოვიდნენ პარლამენტში? მე ვერ გეტყვით ახლა, მე ვიცი, რომ ეს ცალკეულმა დეპუტატებმა გააჟღერეს ამის სურვილი, ზოგადად მე პირადად ყოველთვის ვეფხრობი ხოლმე, რომ რაც შეიძლება მეტი კონტაქტი იყოს ერთმანეთთან პარლამენტსა და ესე იგი მთავრობას შორის, ეს კონტაქტები ჩვენ ბუნებრივია გვაქვს. ჩვენ ათგვაგრული არ ვერიდებით ყველაზე უფრო ძიმეთებებზე საუბარს, საკმაოდ კარგი და ინტენსიური განხილვა ქონდა სულ თქვა ერთვეზე თვენახევრის წინ და თუ ეს საჭირო, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გარკვეულწილად ინფორმაციებს რასაც ვიღებთ, თუ კიდევ არის დამატებითი რამ, რაც უკვე ვთქვათ ერთმანეთთან პირის მომისტოთ, მე საწინააღმდეგო არაფერი არ მექნებოდა. თუმცა ვთვლი, რომ ახლა დღეს და ხვალეს ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ ვთქვათ ეს საჩური თემა იყოს. რაც შეეხება ახლა მე, რა თქმა უნდა, მეც მაინტერესებს ვთქვათ გარკვეული ასპექტები და ამაზე გარკვეულწილად მაქვს კიდეც პასუხი, მაგალითად ვთქვათ კოორდინაცია ეროვნულ ბანკსა და მთავრობას შორის. ვფიქრობ, რომ აი მაგალითად გასულ წელსაც, როდესაც ასეთი მსგავსი კრიზისი გადალახული იქნა, იქაც ბუნებრივია გარკვეული კოორდინაცია იყო და ეხლაც ამ კოორდინაციის მე რავი ეს კოორდინაცია ჩანს. თუმცა გავთ იმედი, რომ ეს კრიზისი გადაილახება. მე რასაგულელია, იმედი მაქვს. არათუ იმედი მაქვს, ჩვენ გვაქვს რეზერვები, რომელი რეზერვებითაც შეიძლება იმ უარყოფითი შედეგების გადალახვა, რაც ბუნებრივია გამოიწვია, ძალიან მნიშვნელოვანია თქვა გარე ფაქტორი. კიდევ ამბობ, სწორედ ის, რომ აქ ბატონმა ზურებმა ახსენა, ესე იგი ფიჩის თქვა მონაცემები, კიდევ ამბობ, გადავავლო თვალე ამ მონაცემებს და სხვათა შორის ეხლა ბატონმა ზურებმა აქ ახსენა მსოფლიო კრიზისის დროს როგორ მოქმედებდნენ და სხვათა შორის მე არ ვიცი ახლა რასაც იმ დროს აწარმოებდნენ, რომ ბიზნესის ტერორი რამდენად იყო თქვა სოფლიო კრიზისიდან, სოფლიო კრიზისის გავლენის შემოსუბუქებელი გარემოება თქვა იმ წლების განმავლობაში, როდესაც ისინი თქვა მართველობაში იყვნენ. დიდი მადლობა. ამიტომ მე მოველი ერთ რამეს, რომ ჩვენ უნდა უთხრათ მოსახლეობას სიმართლე. მომენტის გამოყენება ოპოზიციისათვის, იმისათვის, რომ თქვა თავის სარგებელი მიიღოს ეს ქვეყანა ყველასია და სწორედ რომ სიმართლე ვილაპარაკოთ, სიმართლეში ერთი მხარეს და მეორე მხარეს უნდა ვიყოთ ერთად და ვფიქრობთ, რომ ისეთი რამ, რაც ბატონმა ზურაბმა თქვა, ძალიან ბევრი მიმართულებით, სწორედაც რომ არსებული თქვა სიმძიმის გამოყენების ელემენტებს შეიცავდა, რაც მე ძალიან მაწუხებს. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო, და წარმატებებს გისურვებთ.